საფეხბურთო ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის მაღაზია მანტისი გაფართოებას გეგმავს. კომპანია მოხმარებს სამომავლოდ ახალ მაღაზიასა და ყოველდღიურ მოდელებს შესთავაზებს. Რა არის წარმოდგენილი მანტისში და რა ტიპის პროდუქცია სარგებლობს ყველაზე დიდი პოპულარობით, ვნახოთ ახლა სიუჟეტში. Sportuli da qovaldghiuri pekhsatsmisa da tansatsmlis magaziya Mantisi online platformis sakhit jer kidev 7 tslis tsin daarsda. Dinamos mopirdapire mkhares safekhburto ubanshi ki rogorts magaziya ukve 3 tselia funktsionirebs. Qvela nivti rats Mantisshia tsarmodgenili pekhburtelebisa da pekhburtis gulshematkivrebistvisa gatvlili. Produktsia dziritadad 4 kveqnidan, Tailandidan, Vietnamidan, Indoneziidan da Chinetidan chamoaqt. ყველაზე გაყიდვადი ყოველთვის იყო ხოლმე იუვენტუსის მაინსური, მაგრამ ეხა რო გადავიდა რონალდოც იუვენტუსში, საერთოდ სხვა დონეზეა იუვეს მაინსურები. ყველაზე მოთხოვნილია თავისთავად რონალდოს მაინსური იუვენტუსში და ასევე რონალდოს მაინსური რეალში მაინც უფრო მეტია ვიდრე ბარსას მაინსური დაუშვა. მაგრამ ჩვენთან ყველაზე გაყიდვადი არის ნაიკის ფანტომის მოდელი და ადიდასის პრედატორის მოდელის ორი მოდელი ერთმანეთის საპირისპიროა. პოზიციურად არის ფუცები ერთმანეთის უკანა ხაზელების არის ესე თქვა და ერთმანეთს კონკურენტს უწევენ საკმაოდ, მაგრამ მაინც ნაიკის მოდელი უფრო წინ არის. მომხმარებლისთვის არჩევანის გაკეთება, რომ გაემარტივებინა მანტისმა სოციალურ ქსელში სპეციალური ვიდეოების განთავსება დაიწყო, სადაც სპორტულ ფეხსაცმელს ფეხბურთელებთან ერთად განიხილავენ და ტესტავენ. ამ გზით მაღაზიის პროდუქციის შესახებ მომხმარებელი მეტ ინფორმაციას იღებს. ყველაზე მნიშვნელოვანია მოდელის შეძენისას რომ გამოხოთ ყურადღება ძირზე, რაღაც ეს მოდელი ხლა არის ბუნებრივი ძირი, ასევე გვაქვს იგივე მოდელი, შეიძლება იგივე ფერიც კი, მაგრამ ძირი განსხვავებული, რაც არის ხელოვნური ძირი. ერთი მოდელი გამოიყენება ხოლმე ხელოვნურ საფარზე, მეორე ხოლმე ბუნებრივ საფარზე. მანტისის მაღაზიას ერთგვარი მუზეუმის დანიშნულებაც აქვს. აქ ცნობილი ფეხბურთელების ნაცვამი და მათი ავტოგრაფიანი მაისურებია გამოფენილი, მათ შორისაა რონალდუსა და მესის ხელმოწერები. მანტისში ერთ-ერთი საინტერესო კუთხეა ასევე კედელზე გაკრული საფეხბურთო მატჩების ბილეთები, რომელსაც მაღაზიას ერთგული მომხმარებელი ჩუქნის. მანტესის სტაფი იმდენ ჩართული ვარ საფეხბურთო ცხოვრებაში, რომ გადავწყვეტ გავაკეთებინა საკუთარი გუნდი FC მანტესი, რომელიც შედგება 19 ფეხბურთელისგან. მონაწილეობა სხვადასხვა ტურნირებზე, ესე იგი მინი თოდით ფეხბურთში და გვაქვს ნენელა ვიწყებთ პირველი წელი ეჯერ ვიწყებთ და გვაქვს პატარ-პატარა წარმატებები. გონია და გვაქვს იმის ენერგია და მობილიზაცია, რომ უფრო და უფრო გავზრდოთ ჩვენი წარმატებები. მანტისი ახლახანს ლიბერტის ლოიალობის პროგრამას Cashback-ს შეუერთდა, რაც იმას გულისხმობს, რომ მომხმარებელი, რომელიც ვებგვერდზე Cashback G მაღაზიის შეთავაზებას გაიაქტიურებს, მანტისის სრულ ასორტიმენტზე 5%-იან Cashback-ს მიიღებს. კომპანიის სამომავლო გეგმებში ყოველდღიური ეგრეთ წოდებულ casual ხაზის დამატება და მეორე საფეხბურთო მაღაზიის გახსნა შედის.